Şoţa axala iese de demur cu xaleşus. În acest aripat imrobă şe parte dat suisem xare să samartlus dreivandel gădat cuatele mas gaz acirob să adocate sunt kitze bit sacme şe arse bolim kitze bolă bit misi dat suis coşm capa biz brale uloba ardestor deba. Sacme procurorii care gan mert astrom arse bobdam kitze bolă biz ganat gura biz da mimal vis sapt xe sau baria gan sac utre bit didio deno bit u canano şe musavlis legalizatii spacte. Levan cuatăşide magurba sacme detalips. Განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ბრალდებით დაკავებულების სასამართლომ პატიმრობაში დატოვა, მოსამართლემ გაითვალისწინა გენერალური პროკურატურის შუამდგომლობა და ორივე დაკავებულს კუხალეიშვილს და ახალაიას აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გადაწყვეტილებამდე პროკურორი სიტყვით გამოვიდა, მან ვრცლად ისაუბრა ბრალდების შინაარსზე და განმარტა, რომ 2019 წლის განმავლობაში დაკავებულები იმყოფებოდნენ კოლუმბიაში, გაბონში, ეთიოპიასა და პაკისტანის Islamul Republicașii, ისინი იყენებდნენ ხალბ კუპიურებს და ამგზით მათ შეცდომაში შეხავდათ სავალუტო ჯიხურებისა და საფინანსო საკრედიტო ორგანიზაციების ხელმძღვანელები, უკანონო გზით დაუფლებული თანხის ლეგალიზაციას კი შემდგომში ახდენდნენ საქართველოში. Როგორც პროკურორი განმარტავს, მათ ჰქონდათ შემუშავებული გეგმა და ამ გეგმის მიხედვით საზღვრის კვეთის დროს საბაჟო დეკლარაციაში ისინი არასწორ ან ხშირ შემთხვევაში არასრულყოფილ ინფორმაციას უთითებდნენ, შემდგომში კი უკანონო გზით დაუფლებული თანხის ტრანზაქციას ახორციელებდნენ. Სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის უძრავ ქონებაში. Absolutul ყველა საფრთხე, რაც ისხის ამართლის საპროცესო კანონმდებლობაში არის დაფიქსირებული და გაწერილი ორივე ბრალდებულთა მიმართებაში არსებობდა, ზოგადად მართსაჯულების განხორციელების პროცესში მათი მხრიდან უარყოფითი მონაწილეობის საფრთხეები იყო, შესაბამისად აბსოლუტურად კანონიერი და სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო. დღის მდგომარეობით გამოძიება გრძელდება, მათ შორის საზღვარგარეთიდან საერთაშორისო თანამშრომლობის კონტექსტში, როგორც სხვა ეპიზოდების, ასევე სხვა პირთა შესაძლო დანაშაულებრივი შემხებლობის გამოსავლენად. Dremandel sa samartul procese datuis mkhare marasapatimro akveti ghonisdiebis gamoqenebis shuamdgomloba daaqena advokatebma mimartes mosamartles ro mati datuis kveshi mqopebi gatavisuflebuli iqnen giraus sanatslot tumtsa rogorts ukve gitkharit mosamartlen prokuraturis shuamdgomloba daaqmaqopila da orive dakavebuli patimrobashi datova advokatebi ganmartaven rom ekstomien sakmeshi ararsebob shesabamisi mtkitsebulebebi ro mati datuis kveshi mqopebis braleuloba sabolo damkitsdes matchori sakmis arsebiti ganxilvis mimdinareobisas უფლებადამცველები აცხადებენ, რომ ინტერპოლის მიერ გამოგზავნილი წერილი არ შეიძლება გახდეს დაკავების საფუძველი. Არ არის გამყარებული ის ეჭვები და ვარაუდები, რომელიც აღწერილია ამ ეგრეთ წოდებულ ბრალდებაში. Შესაბამისად, ამ ეტაპისთვის, დღეისთვის, დღეს მდგომარეობით, არცერთი მტკიცებულება ამ ფაქტების დამადასტურებელი არ არსებობს. Შესაბამისად, ბრალდება მიგვაჩნია უკანონოა და მიგვაჩნია, რომ ახოთის ორგანიზება, რომელიც გამოყენებული იქნა, შესაბამისად უკანონოა. Განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ბრალდებით დაკავებულების წინა სასამართლო პროცესი 31 აგვისტოს დაინიშნა, გეტყვით რომ ბრალდება 9-დან 12 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.